დღეს საქართველოს აქვს რეალური შესაძლებლობა ისტორიას დრომოუგოს და გახდეს ევროპული ოჯახის რუფასოვანი წევრი და ამით მოიპოვოს გრძელვადიანი სტაბილურობა, კეთილდღეობა და გარანტირებული მშვიდობა. ევროპა მშვიდობა. Საპირისპიროდ რუსეთთან მარტო დარჩენა კი ნიშნავს ომს, ოკუპაციას და ომს. Ეს არის ჩვენი ისტორიული გამოცდილება, რომელმაც ბევრჯერ დაგვანახა, რომ დასავლეთთან ერთობის გარდა სხვა გეოპოლიტიკური არჩევანი ჩვენს რთულ რეგიონში სამწუხაროდ საქართველოს არ აქვს. ჩვენს ევროპულ მომავალს დღეს ყველაზე დიდ საფრთხეს უქმნის ხელისუფლება, რომლის პოლიტიკა არც გონივრული, არც ფრთხილი და არც დაბალანსებული უკვე აღარ არის. დღეს ოცნება ფსონს დებს უკრაინის დამარცხებაზე და მათი საგარეო პოლიტიკა სწორედ ამ ლოგიკას ეყრდნობა. ამ გადაწყვეტ მომენტში ოცნება კითხვის ნიშნის ქვეს აყენებს ჩვენი ქვეყნის ევროპულ არჩევანს და სვამს კითხვას: გვინდა კი ასეთი ევროპა? კარგია თუ არა თავისუფალი უიზო მიმოსვლა ევროპასთან? და სულ მალე ახალ კანონზე დაყრდნობით აგენტს დაუძახებს ყველას, ყველას მათ, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს. ოცნება ევროპულ მომავალს ანაცვლებს ძალაუფლების შენარჩუნების სურვილით და მზად არის ამისთვის ნებისმიერი ფასი გადაიხადოს. სამწუხაროდ ამ არჩევანს, ამ არჩევანის ფასის გადახცა ჩვენ შვილებს მოუწევთ. ნაციონალური მოძრაობა კი მზად არის ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავალი გაცვალოს მიშა სააკაშვილის თავისუფლებასა და კომფორტში. ეს ის წითელი ხაზებია, რომელიც ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებზე გადის და აქ კომპრომისი დაუშვებელია. სწორედ ამიტომ მივმართავ ოცნებაში დარჩენილ ადამიანებს. ამ დანაშაულებრივი პროცესის ინსტრუმენტები ხართ თქვენ. გადამალული ბიძინა ივანიშვილი თავის დანაშაული გეგმის განსახორციელებლად იყენებთ თქვენ და თქვენ უნდა იცოდეთ და თქვენ უნდა გაიაზროთ, რომ ვერც ბიძინა ივანიშვილი გაიპარება უკანა კარებიდან და ვერც თქვენ გაიშვერთ ხელს ბიძინა ივანიშვილის მიმართულებით. რადგან ყველას პასუხისმგებლობა იქნება პერსონალიზირებული. საქართველო არასდროს ყოფილა ასე ახლოს ევროპულ ინტეგრაციასთან, როგორც დღეს, და ასევე არასდროს ყოფილა ასე ახლოს ამ შესაძლებლობის დაკარგვასთან. ეს დაკარგული შესაძლებლობა იქნება დანაშაული ჩვენი შვილების წინაშე. ყველა, ამიტომ, ვინც შეიძლება განსხვავებულად ვაფასებდეთ ჩვენს წარსულს, მაგრამ გუჯერა, რომ ჩვენი ქვეყნის სამშობლოს მომავალი ევროპაშია, უნდა ვიმოქმედოთ, ვის როგორ შეგვიძლია. ცალ-ცალკე ერთად ამას დღეს უკვე აღარ აქვს არსებითი მნიშვნელობა. მე ჩემის მხრივ, როგორც ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა და ახლა უკვე ოპოზიციური პარტიის ლიდერმა, დღეს მივმართე ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების მეთაურებს. თხოვნით, მიუხედავად ოცნების ხელისუფლების ქმედებებისა, მხარი დაუჭირონ საქართველოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს. ეს არის ქართველი ხალხის ისტორიული არჩევანი. ეს არის აუცილებელი პირობა საქართველოს დემოკრატიულ ტრაექტორიაზე დასაბრუნებლად. და ქართველი ხალხი ამას იმსახურებს. მე ვიწყებ და ბოლომდე გავაგრძელებ მუშაობას საქართველოს მეგობრებთან, სხვადასხვა ქვეყნის ლიდერებთან, რომელთა ნაწილთან პირადი კონტაქტები და მეგობრული ურთიერთობა მაკავშირებს. ასევე ჩემს გუნდთან ერთად ვიწყებ მუშაობას ჩვენ მოქალაქეებთან, რათა გადავარჩინოთ საქართველოს ევროპული პერსპექტივა და რაც მთავარია, დავაბრუნოთ ქვეყანა ნორმალური დემოკრატიული განვითარების გზას. მადლობა. ესეთი რთულად ფორმულირებული კითხვა. მე მინდა გითხრათ, რომ მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, ვიცი უბრალოდ, რომ დღეს აი ამ პატარა შეშინებულ ბიჭებს არანაირი უნარი არ შესწევთ ქვეყნის საგარეო ორიენტაციის სრულების. რა თქმა უნდა და ეს არის სწორედ მიუღებელი, როდესაც ადამიანი დამალული ყულისებიდან
ამ მარიონეტების გამოყენებით ცდილობს ქვეყნის საგარეო ორიენტაციის ცვლილებას. ეს არის კრიტიკული ხაზი. ეს არის ის წითელი ხაზი, რომელიც ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრიობაზე გადის. ეს არის მიუღებელი და სწორედ ამიტომ მე ჩემს გუნდთან ერთად დავიწყებთ ყველა გადავდგამთ ყველა ნაბიჯს, რაც საჭირო იქნება იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ დავიცვათ ქვეყნის ევროპული პერსპექტივა. სხვანაირად ჩვენ უბრალოდ პასუხს ვერ გავცემთ ჩვენს შვილებს. მე ბევრჯერ მითქვამს და კიდევ ერთხელ გამიმეორებ. ჩვენი მთავარი პრობლემა დღეს გახლავთ იმაში, რომ ბიძინა ივანიშვილი არც პროამერიკელი, არც პროევროპელი და არც პრორუსი. ბიძინა ივანიშვილი არის პროთავისი. ის ყველას ჩამოართმევს ხელს იმისთვის, რომ ძალაუფლება შეინარჩუნოს. ეს არის მისი მთავარი მიზანი. დღეს კი ჩვენი ხელისუფლების დღევანდელი ქართული, ასე ვთქვათ, მოწყობილი ძალაუფლების სისტემა იმდენად ავტორიტარულია, ის უბრალოდ მიუღებელია და არ არის თავსებადი ევროპულ ფასეულობებთან. ამიტომ აბსოლუტურად ბუნებრივად ის შორდება თანამედროვე დემოკრატიულ ევროპულ სამყაროს და ბუნებრივად მიდის რუსეთის მიმართ. ეს მეორე შეკითხვა. Вот ბევრი სხვადასხვა კითხვა, დასვით. Რა არის მთავარი? Мы абсолютно დარწმუნებული ვარ, что დღეს მთავარია ჩვენ ყველამ ერთად გადავარჩინოთ ქვეყნის ევროპული პერსპექტივა. ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. სხვა ყველაფერი უკვე არის მეორე ხარისხოვანი. თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რას ნიშნავს თუ საქართველო, რომელიც ყოველთვის იყო ლიდერი ასოცირებული დრიოსი და თუ შესაძლებლობების ფანჯარა ევროკავშირის წევრობის უახლოეს პერიოდში გაიხსნა და საქართველო ვერ გახდა ამ დიდი შეთანხმების ნაწილი, ეს ნიშნავს იმას, რომ თაობები, რომლებმაც იბრძოლეს ქვეყნის ევროპული მომავლისთვის, ეს უბრალოდ აი ქართველებს ამაზე სისხლი აქვს დაღორილი. და როდესაც დღეს ვიღაცა უპასუხისმგებლო პოლიტიკოსი, არ აქვს მნიშვნელობა ჩემთვის ეს ნაცია თუ ქოცი, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ამბობს, რომ მას ასეთი ევროპა არ უნდა. ან რაღაც დაიტოვონის თავისი კანდიდატის სტატუსი. ან აქედან ვიღაც ამბობს, რომ სანამ სააკაშვილი ციხეშია, საერთოდ არაფერი არ გვეღირცებოდა სტატუსი. ეს ჩემთვის კატეგორიულად მიუღებელია. არ არსებობს ფასეულობა ქვეყნის ევროპულ პერსპექტივაზე უფრო მაღლა. ესეთი ფასეულობა ვერც ბიძინა ვერ იქნება და ვერც მიშა ვერ იქნება. მე კი არ ვათანაბრებ მაგ. ისინი თვითონ ითანაბრებენ თავიანთ თავს, როდესაც ერთის მხრივ აყენებენ საკითხს, რომ ისეთი ევროპა, რომელიც თურმე ბიძინას ფულს შეუქმნის რისკებს, მათ არ უნდა, ან ნაცები გვეუბნებიან, რომ აი მიშა, თუ არ გამათავისუფლეთ ევროპაში ვერ მოხვდებით. ეს კატეგორიულად მიუღებელი განტოლება, შეუძლებელია. ამიტომ მე არ ვაკეთებ ამას. ისინი თვითონ აყენებენ თავის თავს ერთი და იგივე განზომილებაში, როდესაც თავიანთ ლიდერებს, კერპებს, ადარებენ ქვეყნის ისეთ პერსპექტივას, როგორიც არის ევროკავშირი. ეხლა რაც შეეხება ევროპული პერსპექტივა. ეხლა რაც შეეხება აი თქვენს ასე თქვათ აქცენტს იმასთან, მე არც არასოდეს მივაჭრია წარსულზე და მიჭურავია და არ ვაპირებ ამას. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მე ვიყავი ამ გუნდის ნაწილი,
და ვაღიარებ, რომ ამ გუნდთან ერთად შეცდომაც დამიშვია და ბევრი კარგი საქმეს გავიკეთებია, მე ვთქვი, რომ რაღაც მომენტში ქართულმა ოცნებამ ივანიშვილის ლიდერობით ძალაუფლებით გამოცდას ვერ გაუძლო. მათ თავიანთი არჩევანი გააკეთეს. მათ გადაწყვიტეს, რომ ძალაუფლების შენარჩუნება არის ფასეულობა, უმაღლესი ფასეულობა. ეს ჩემთვის არასოდეს არ ყოფილა ფასეულობა და მე ეს დავამტკიცე იმ გადადგომის ფორმით, რა ფორმითაც გადავდებდი. ეს იყო ჩემთვის კრიტიკულად მიუღებელი. მაგრამ ის რაც ხდება ეხლა, როდესაც აი ესე ნაბიჯ-ნაბიჯ, ნელ-ნელა შეფარვით, პოლიტიკური თაღლითობით, აი თაღლითურად და თვალთმაქცობით, ქვეყნის ევროპულ მომავალს და საგარეო ორიენტაციას გვიცვლიან, აი პროპაგანდით, როდესაც ადამიანებს არწმუნებენ, რომ აი ომში გვითრებენ, აი როგორ წარმოგიდგენიათ, არჩევანი, როდესაც ქვეყანა კარგავს ევროპულ პერსპექტივას, ევროპა, რომელიც ყოველთვის იყო, არის და იქნება მშვიდობის სინონიმი და ჩვენ ვრჩებით პირისპირ მოკავშირეების გარეშე რუსეთთან. ფაქტობრივად, როგორი შტაბი შეიძლება მრჩება, იცით, რომ საქართველოს ოკუპირებული 20% და ჩვენ ახლა 80%-ს გვარწმუნებენ, რომ იქ შეიძლება ესე ცუდი არ იყოს. აი ეს ოკუპირებული 20%, სადაც არ იქ შეიძლება ესე ცუდად ყველაფერი არ იყოს. ეს რა თქმა უნდა არის კატეგორიულად მიუღებელი. არ არსებობს ამ ჩვენს რთულ რეგიონში სხვა გეოპოლიტიკური არჩევანი. ყველა ვინც იწყებს საუბარს ნეიტრალიტეტზე, ის ან უგუნურია, ან არის ამ ქვეყნის მტერი. შესაბამისად, ეს ჩვენ, მე როდესაც ვსაუბრობ, რომ ჩვენ აქტიურად გავაგრძელებთ ჩვენს მოსახლეობასთან მუშაობას, მე ამას გულისხმობ, ჩვენ უნდა აუხსნათ, ოცნება ძალიან კომფორტულად იყოს. აი ბოლო რამოდენი თვის განმავლობაში აი ამ რაღაც სულელურ იდიოტურ იდეებს აფრქვევენ, უბრალოდ ადამიანების შეცდომაში შეყავ, თაღლითურად ატყვილებენ უბრალოდ და არავინ ნორმალურ პასუხს არ ცეს. აი ვერ ვნახე ასეთი დასაბუთებული, ამიტომ ჩვენ ამ მისიას ავიღებთ და შევასრულებთ. 24 თებერვალს რაც შეიძლება. მე რა თქმა უნდა, ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რაც მე ძალვის, რომ უკრაინელ ხალხს ამ ბრძოლაში სოლიდარობა გამოუცხადოთ ისეთი ღირსეული, როგორც ჩვენ ქართველებს შეგვეფერება და როგორც ქართველი მოხალისეები სიცოცხლეს წირავენ იქ ბრძოლის ველზე. ამიტომ, როდესაც საქმე ეხება არა რაღაც გაურკვეველ იდეებს, ეროვნულ მოძრაობებს, რაღაც სისულელებს, მაგრამ უკრაინელ ხალხის ბრძოლის მხარდაჭერას და სიმბოლურ თავის, რა თქმა უნდა, ჩემი კოლეგები ამ ღონისძიებაზე იქნებიან. ეს არის ქართული ოცნების კომპლექსები, ეს არის ჩვეულებრივი კომპლექსები, რომელიც ქართულ ოცნებას ახასიათებდა. Ну, არ ძღირს საერთოდ ამაზე ლაპარაკი. Мне არ ვიცი, როგორ შეიძლება солидарობა არ გამოუცხადო ომში მყოფ ხალხს. რაც შეეხება ამ კანონპროექტს, სრული პასუხისმგებლობით, ხო, აქ ბევრი ითქვა და არ გავიმეორებ, რომ ეს არის ჩვეულებრივი გადმომღერება კალკა რუსული კანონის. მაგრამ ეს არ არის მთავარი. ეს არის თანმიმდევრული ნაბიჯების ჯაჭვის ერთ-ერთი შემადგენელი მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც პირდაპირ არის მიმართული 24 წლის არჩევნების გაყალბებისკენ. ეს არის პირდაპირი კიდევ ერთი დამატებითი ნაბიჯი, როგორ ცდილობს ოცნება 24 წლის არჩევნების გაყალბებას და როგორ დაიწყო ეს პროცესი უკვე დღეს. მაგალითი შემიძლია მოგვიყვანოთ, ხო? მაგალითად ოცნება რამოდენიმე თვია უკვე იძახის, რომ ის არენდობა და ნდობას არ უცხადებს იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებსაც აქვთ სადამკვირვებლო ფუნქცია. ჩვენ სადამკვირვებლო სხვა ორგანიზაციები არ აქვს. მე უბრალოდ კითხვა მიჩნდება, ვინ უნდა დააკვირდეს 24 წლის არჩევნებს? ეს ერთი. ეს არის ის წყაროები, რომლებმაც და ის ასე ვთქვათ შესაძლებლობები, რომლებმაც უნდა გააგრძელონ და შეასრულონ არჩევნებზე დაკვირვების ფუნქცია. ოცნება დღეს უკვე აყალბებს 24 წილობს ხოლმე შემთხვევაში გააყალბოს 24 წლის არჩევნები და ამას ასე გონიათ, რომ თანმიმდევრულად აკეთებენ, მაგრამ ჩვენს გვაქვს ასე ვთქვათ საშინაო მომზადებული უკვე ნაბიჯები, რომელთაც ამას უპასუხებს. ბიზნესი შეიძლება ერთი ვაჭრობა შეიძლება თავასწორო, რომ ბიზნესი რომ შემოფარდება, ის ჩამოაფარდება.
მე წარმოდგენა არ მაქვს ვინ ვის ჩამოართვა ხელი, მაგრამ ის ნაბიჯები, რომელსაც დღეს ბიძინა ივანიშვილის მარიონეტები საქართველოს ხელისუფლებაში დგამენ, ეს არის პირდაპირი გზა, როგორ შორდება ჩვენი სამშობლო ევროპულ სივრცეს, როგორ რისკის ქვეშ აყენებენ ევროპულ პერსპექტივას, როგორ ტოვებენ ჩვენს ოკუპირებულ ქვეყანას პირისპირ მარტო მოკავშირეების გარეშე რუსეთთან. Танарчени гавзелит. Мадлен.